საერთაშორისო ოლიმპიურ დღესთან დაკავშირებით რუსთავში ოლიმპიური გარბენი გაიმართა პროფესიონალმა და მოყვარულმა 50-მდე სპორტსმენმა სტარტის სასტუმრო რუსთავის ტერიტორიიდან აიღო და შეჯიბრი მერის მიმდებარე ტერიტორიაზე დაასრულა. ფინიშის ხაზი პირველად მოყვარულმა სპორტსმენმა ირაკლი ჯანაშიამ გადაკვეთა. გამარჯვებულები მედლებით, სიგელებითა და ოლიმპიური წიგნებით დაჯილდოვდნენ. Მადლობას ვუხდი ორგანიზატორებს, რომლებმაც ასეთი მშვენიერი გარბენი ჩაატარეს. Да, мы весалмები ყოველთვის თუ სხვადასხვა ქალაქებში გადანაწილდება ასეთი ჯანსაღი ცხოვრების წესით დამკვიდრება. პირველ სამურს გადაეცემა შესაბამისი მედლებით, ასები და სიგელები როგორც ოლიმპიური კომიტეტის მხრიდან, ასევე ქალაქ რუსთავის მხრიდანაც, ხოლო პირველ ათეულს გადაეცემათ ოლიმპიური წიგნები.